საქონელი არებმება არის თავისუფლად ჭამს ცალკე განყოფილებაში აქვს ასევე დასასვენებელი განყოფილება რომელიც იქნება მშრალად ნამჯადაგებული ხო არის კიდევ ისეთი ისა რომელიც უნდა გაკეთდეს საწველი მოწყობილობა ცალკე ანუ ძროხა ერთი განყოფილებიდან როცა ჭამს ისველებს მეორე განყოფილებაში და საწველი განყოფილებაში გადადის ამის შემდეგ სოფელ რუსთავში მცხოვრები ვაჟა ძირკვაძე იმ ფერმერთა რიცხვს მიეკუთვნება რომელმაც საკუთარი ინიციატივით ახალი ტექნოლოგიების დანერგვა დაიწყო იგი სოფელში საქონლის სადგომს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აშენებს ბოსელი 4 სული პირუტყვისთვის იქნება განკუთვნილი იგი 4000 ლარამდე ჯდება მის მშენებლობას ერთ თვეში დაასრულებენ მანამდე კი ფერმერი საფრანგეთიდან ახალი ჯიშის პირუტყვის ჰორშტეინის ჩამოყვანას გეგმავს ნათქვამით ვიცით და იმ ნათქვამიდან გამომდინარე მე მგონი მთელი ევროპა ამ სტილზე გამომდინარე. უბრალოდ რაც საქონელი არის თავისუფალ მდგომარეობაში, მით ნაკლებია მისი სტრესული, ანუ წვლადობა მეტია. საქონლის სადგომის თანამედროვე სტანდარტებით მოწყობისა და ახალი ჯიშების გამრავლების ინიციატივის გარდა ვაჟა ძირკვაძე სილოსის წარმოებასაც ახორციელებს. ფერმერი მიიჩნევს, რომ საკვებწარმოებაში სილოსი ეფექტურია. ერთ ჰექტარზე 20-დან 25 ტონამდე სიმინდის მასას იღებს. დამუშავების შემთხვევაში კი იგი მოცულობასა და კალორიულობას ინარჩუნებს. შესაბამისად დანაკარგი ნაკლებია. გარდა ამისა, სილოსის მიღების შემდეგ საქონელი მეტად პროდუქტიული ხდება. ეს არის დამზადებული სილოსი, ჩვეულებრივად მოთავსებული თავის სასილოსე პარკში. აქ დაახლოებით არის 15-დან 17 ტონამდე სიმინდის მასა დაქუცმაცებული, დაპრესილი უჰაერო სივრცეში. ძალიან კარგი შედეგს ტოვებს და აუცილებელია ხოთაშორის ყველა ფერმერულ მეურნეობაში იყოს დანერგილი სილოსის წარმოება. ვაჟა ძირკვაძის მსგავსად და ახალი ტექნოლოგიების დანერგვას ცდილობს მისი თანასოფლელი თამაშ შავაძეც. ფერმერის თქმით საქონლის სადგომებში ახალი მოწყობილობის დამონტაჟების შემდეგ 4-მა ძროხამ 5 ლიტრამდე რძის ნამატი მისცა. ამიტომ იგი სოფლის მეურნეობით დაინტერესებულ პირებს თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებას ურჩევს. აქ არის რამდენიმე წვეთი წყალი, საქონელი ისტიქტურად როცა აქხედავს წყალს მიდის წყლისკენ. ამ შემთხვევაში ენას აწვება, რომ წყალთან მიდის და წყალი შემოდის ავტომატურად. იღებს პირს, ისევ ჩერდება, ასე რომ არანაირი პრობლემა არ აქვს საკმაოდ. მე ეს გავაკეთე 2 წლის უკან და საკმაოდ ისეთი დროის ფაქტორითაც და პროდუქტიულობითაც ძალიან კარგი რამეა. მე ურჩევ ყველა ფერმერს გააკეთოს ფერმაში დაწყურება. სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის ახალი ტექნოლოგიების დანერგვა რომ მნიშვნელოვანია, ამაზე სოფელ რუსთავის მაცხოვრებლებიც თანხმდებიან, თუმცა ფერმერები მიიჩნევენ, რომ ამ კუთხით პირველ რიგში მათი ინფორმირება უნდა მოხდეს. მე რო ვაპირებ საქონლის ბაგურ ყვებაზე გადაყვანას, მაგ კუთხით მივხედავდი მიწისნაკვეთს. ახალ ტექნოლოგიამ გარკვეულად შეღავათი მისცა ადამიანს, თვითონ მინი ტრაქტორები სოფლის მეურნეობაში ახალი ჯიშების შემოყვანა. შემდეგ ის ცოდნა შეიძლება არ კონდეს იმ ძველადვე ზახტი გლეხებს იმ ფერმერებს, მაგრამ თანდათანობით ხდება ტრენინგების ჩატარება, ესრევიან ტრენინგებს. ეხლა კომპიუტერი ანუ ინტერნეტის საშუალება მოგცა, რომ ჩვენ გავეცნოთ იმ ახალ ტექნოლოგიებს და საჭიროების მიხედვით გამოვიდეთ. მე პირადად მეურნეობაში რომ აღწარმოდება, აქედან აქვს ახალი ცოდნა მივიღე და ის ხეთვაში დი. ლუდის ანარჩენისა და კომბინირებული საკვების დამატების ექსპერიმენტები. სადგომებში ავტომატური დაწყურების სისტემის მონტაჟი. მსგავსი სახის სიახლეების დანერგვა საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია ფერმერებთან ერთად ახდენს. ორგანიზაცია სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში ეხმარება და სხვადასხვა სახის კონსულტაციასაც უწევს. ცენტრის ხელმძღვანელის თქმით მნიშვნელოვანია ზედმეტი დანახარჯების გარეშე ფერმერებმა ბევრად მეტი რძია წარმოონ. ამისათვის კი გლეხებმა თანამედროვე სტანდარტებს ფეხი უნდა აუწყონ. ავტომატურ დაწყურებას თუ გააკეთებს ფერმერი თავის ბოსელში, ზამთრის პერიოდში მიიღებს ლიტრა, ლიტრას დამატებით რძეს დღეღამის განმავლობაში ერთ სულ პირუტყვზე. და შესაბამისად უფრო ჯამთელიც იქნება პირუტყვი და უფრო შრომაც შეუმსუბუქდება ფერმერს. აი ესეთი კონკრეტული შედეგები ჩვენ გვაქვს, კონკრეტულ რიცხვებზე შეგვიძლია ფერმერებს ვესაუბროთ იმისათვის, რომ უფრო გამარტივდეს ფერმერებისათვის ამა თუ იმ თემაზე გადაწყვეტილების მიღება.
ადგილობრივ ფერმერებს თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაში უცხოელი სპეციალისტებიც ეხმარებიან. საფრანგეთის მოქალაქე ალინ ბრაუნშტეფერი საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრში სწორედ ამ მიზნით იმყოფება. ახალი ტექნოლოგიების ერთ-ერთი კარგი მაგალითია ხელოვნური განაყოფიერების დანერგვა, რომელიც საფრანგეთში ძალიან მნიშვნელოვანია და აქტიურადაც გამოიყენება. ამიტომ გვინდა, რომ სიახლეს ამცხა ჯავახეთის მხარეში დაინერგოს. ასევე მნიშვნელოვანია საფურაჟე საკვების დათესვა. ფერმერებმა მიდგომები რომ უნდა შეცვალონ, ამაზე სოფლის მეურნეობის სამინისტრო სამცხე ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს წარმომადგენლებიც თანხმდებიან. სამმართველოს უფროსის თქმით, დაწესებულებაში ჩამოყალიბებულია ექსტენსიის სამსახური, რომლის პირდაპირი მოვალეობა ახალი ტექნოლოგიების კუთხით ფერმერების ცნობიერების ამაღლებაა. გარდა ამისა, რეგიონებში შექმნილია სადემონსტრაციო ნაკვეთები, სადაც ფერმერებისათვის ღია კარის დღეები ეწყობა. ნანა ზუბაშვილის თქმით, აღნიშნულის მიზანი სოფლის მაცხოვრებელთათვის მოტივაციის შექმნა, რომ მათ სიახლეს საკუთარ მეურნეობაში დანერგონ. მისივე თქმით, ახალი ტექნოლოგიები მხოლოდ ტექნიკის შეცვლას არ გულისხმობს. არის შემთხვევები, როცა მაგალითად ფერმერს, რომელსაც მიუღია 30 ტონა, არის შემთხვევა, როცა ფერმერს მიუღია 80-70 ტონა. ამიტომ ფერმერი, რომელიც იღებს 70 ტონას ჰექტარზე, ის ფერმერი იყენებს ახალ მიდგომებს. შეაქვს სასუქი დროულად, შეაქვს დაუშვათ ის შხამქიმიკატები, მისდევს ახალი მოვლა მოყვანის ტექნოლოგიას, თესავს ახალი, ასე ვთქვათ, ტექნიკით, მაგალითად კარტოფილის სათესით, იღებს ასევე მოსავალს ახალი ტექნიკით. ეს, რა თქმა უნდა, დანაკარგებს ამცირებს და ამდენად მნიშვნელოვანია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის თქმით, მაგალითად სვეთოვანი სარწყავი სისტემის დადგმა თავდაპირველად დიდ თანხებს საჭიროებს, თუმცა მისი შემდგომი გამოყენების დროს ფერმერი მის ეფექტურობას ხვდება და მოგებასაც ნახულობს. ნანა ზუბაშვილი იმასაც აღნიშნავს, რომ მცირე თანხებით ოჯახურ პირობებში სხვადასხვა სახის გამოსაყენებელი ტექნოლოგიის შექმნა შესაძლებელია. ამიტომ სამმართველოს უფროსი ფერმერებს მოუწოდებს, რომ საკუთარი მეურნეობის განვითარებაზე უფრო მეტად იზრუნონ.